ოქტო არტ ჰაუსის პროექტში გამოყენებული იქნება ალუმინის კარფანჯრის სისტემები, წარმოებული ასლანლარ ალუმინიუმის მიერ, საერთაშორისო გამოცდილებისა და მაღალი რეპუტაციის მქონე მწარმოებლისგან. ალუმინის სისტემები შერჩეულია პროექტის საერთო არქიტექტურულ კონცეფციასთან სრული შესაბამისობით და პასუხობს თანამედროვე საცხოვრებლის უმაღლეს ტექნიკურ და ესთეტიკურ სტანდარტებს. გამოყენებული გადაწყვეტილებები შეესაბამება ოქტო არტ ჰაუსის არქიტექტურულ მიმართულებას, რომელიც ხასიათდება მკაფიო გეომეტრიით, მინიმალისტური ფორმებითა და თანამედროვე ვიზუალური ბალანსით. პროფილები დამზადებულია მაღალი ხარისხის ალუმინისგან, რომელიც გამოირჩევა სტრუქტურული სიმტკიცით, დეფორმაციის მიმართ გამძლეობითა და ხანგრძლივი ექსპლუატაციის შესაძლებლობით. სისტემებში ინტეგრირებულია თანამედროვე თერმოიზოლაციური ტექნოლოგიები, რაც უზრუნველყოფს მაღალი დონის თბოიზოლაციასა და ენერგოეფექტურობას ყველა სეზონზე. კარ-ფანჯრის კონსტრუქციებში გამოყენებულია შიშაჯამის პრემიუმ ხარისხის მინა, მსოფლიო ლიდერი ბრენდი მინის წარმოებაში. აღნიშნული მინა უზრუნველყოფს მაღალი დონის თბო და ხმაურის იზოლაციას, მზის სხივების კონტროლს და შიდა სივრცის კლიმატურ კომფორტს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ურბანულ გარემოში. ალუმინის თხელი პროფილები და მაღალი ხარისხის მინა ქმნის მაქსიმალური ბუნებრივი განათების შესაძლებლობას, ხოლო კარ-ფანჯრები ვიზუალურად მსუბუქად და ელეგანტურად ერწყმის თანამედროვე არქიტექტურას. ასლანლარ ალუმინიუმის მაღალი კლასის ალუმინის სისტემები და შიშაჯამის პრემიუმ მინა ოქტო არტ ჰაუსის პროექტში წარმოადგენს არა მხოლოდ ხარისხიან სამშენებლო გადაწყვეტილებას, არამედ თანამედროვე ცხოვრების სტანდარტს, სადაც არქიტექტურა, კომფორტი და ენერგოეფექტურობა ერთ მთლიან სისტემადაა გაერთიანებული.